ზელენსკიმ დაურეკა ივანიშვილს. არ გცხვენია სამშობლოს დაცვაში რომ არ მეხმარებიო? და ბიძინამ, კაცი, ეგით სამშობლო ჩემი მეზარება მეო. უკრაინელ ხალხს ხარდაჭერას უცხადებს და მოგესალმებათ ნიკა არაბიძის შოუ. დიდება უკრაინას, დიდება გმირებს. ხოდა გაბრაზდა ეშვენი ზელენსკი და საბოლოოდ გაიწვია ელჩი თბილისიდან. ანუ უკრაინამ საქართველოს დიპლომატიური სილა გაგვაწნა ღარიბაშვილში. ირაკლი ხო ჩვენი სახეა დღეს? ქვეყნის სილა გაწნილმა სახემ პირიქით თავი მოიწონა, რითაც შეგვიძლია ყველაფრით ვეხმარებით უკრაინასო. ჟურნალისტმა კითხა, რანაირად ეხმარებით? ელჩიც კი გაიწვიაო და ირაკლიმ, ეგეც ჩვენგან დახმარებაო. ის ელჩი მაინც ყვილად იყო აქ და უკრაინაში ავტომატს მაინც დაიჭერს ხელში. ანუ კიდე ერთი მებრძოლი დავეხმარეთ. რუსეთის ბოროტების იმპერია საომარ პოზიციებს ნელ-ნელა თმობს და უკანიხებს. პუტინს ახლა ისე უჭირს, რომ ჰესბოლას წევრებიც კი იხმო დასახმარებლად. ანუ ხედავთ ხალხო, რუსულ ჯარს ჰესბოლას ტერორისტები ეხმარებიან. სულ დამეკარგა წარმოდგენა ჰესბოლას. გაირკვამ, რუსეთის თავდაცვის მინისტრმა სერგეი შოიგუმ, რომელიც კარგახანი გამქრალი იყო, ინფარქტი გადაიტანა. პრესკონფერენციაზე შოიგუმ განაცხადა, უკრაინაში სამხედრო ოპერაციის პირველი ნაწილი შესრულებულიაო. შესრულებული, აბა რა არის? კაცმა ინფარქტი გადაიტანე, აბა შეუსრულებელი რომ იყოს მარტო ინფარქტს, ვინ დაგაჯერებდა? შეგაჯირებული. შოიგუს მოადგილე ტატიანა ბოდიში მომითხოვია და შევცოვა თურმე საერთოდ დატოვა რუსეთი და თავი ბრაზილიას შეაფარა. ბრაზილიელებს უკითხავთ, რატო გადაწყვიტი ამ ქვეყანაში მოხვედრაო და ბოდიში მომითხოვია შევცოვა? რა მექნა იმ ქვეყანაში მოხვედრას, ისევ ამ ქვეყანაში მოხვედრა ვარჩიო. რუსეთის დუმამ კი ინიციატივა წამოაყენა. ყველა ვინც რუსული ენა იცის, ჩვენს თანამემამულედ ვაღიაროთო. ანუ მე რომ რუსული ვიცი, შემიძლია თქვენი თანამემამულე გავხდე? მოდი იდი ნ***ით რა. პრეზიდენტი ზურაბიშვილი აქტიურად განაგრძობს ადეკვატური განცხადებების სერიას. ამჯერად მან ამერიკელი კოლეგის ჩამოსვლა მოითხოვა. ქართველი ხალხი ელოდება ბაიდენსო. ნუ ჩააგდებთ უხერხულ მდგომარეობაში ბაიდენს, ქალბატონო სალამა. ქართული ოცნება მაგის ჩამოსვლას არასოდეს დაუშვებს და 80 წლის კაც კიდე ნუ გახდით პირველ ადამიანად, ვინც ამერიკა-მექსიკის საზღვარზე ფეხით გადმოზრო ოღონდ იქედან აქეთ. ზურაბიშვილზე ისე გაბრაზდა ირაკლი კობახიძე, რომ თმები ყალყიდან დაუჯდა. მაგას პირიქით ემართება. ჩვენ რომ სალომეს მართველობა გვდომოდა, მაშინ პრეზიდენტად კი არა, პრემიერ მინისტრად დავნიშნავდითო. აბა რა, ჩემო ირაკლი, სალომე რა საპრემიერო კანდიდატია? ხო მოგჭრიდა თავს? კიდე კარგი, რომ უცე მიღბალზე აღმოგვაჩნდა ირაკლი ღარიბაშვილი, თან ორჯერ. კაცის მოჭრილი თავი, მაინც სულ სხვა. ზურაბიშვილმა არც აგრესორი რუსეთი დაინდო, მას აღარ აქვს უფლება ერთმორწმუნე მართმადიდებელი ქვეყანა ეწოდოსო. ამაზეც კობახიძემ უპასუხა, პრეზიდენტს არ უნდა ეგონოს, რომ მთავრობაზე და პატრიარქზე მეტი იცისო. მართალია ხარ? საიდან უნდა იცოდეს პრეზიდენტმა პატრიარქზე და მითუმეტეს თქვენზე მეტი? თქვენ ხო პრეზიდენტზე და პატრიარქზეც მეტი იცით? იმიტომ რომ თქვენ პრეზიდენტზეც და პატრიარქზეც იცით. და საერთოდ ირაკლი კობახიძემ ბოლო დროს ვაშკაცურად იტვირთა პრორუსული და ანტიუკრაინული იდეოლოგიის სირცხვილი. აბა ამას ყველა გივერიზავს. ნახოთ ვიდეო. გვაქვს სამწუხარო მოცემულობა და ძალიან უცნაური მოცემულობა, რომ ადამიანები, რომლებიც არიან საქართველოს ოპოზიციაში, არიან უკრაინაში ხელისუფლებაში. ეს იმიტომ, რომ საქართველოში ადამიანები, რომლებიც გარტყმაში არ არიან, ხელისუფლებაში არიან. და თან ვერ ხვდებიან, იმიტომ რომ გარტყმაში არ არიან. ირაკლი კობახიძის ნაცებისადმი კრიტიკა აიტაცა. ესეც კაი ირაკლი კობახიძეა მამუკა მდინარაძემ. სააკაშვილმა წინასწარ იცოდა, რომ ომი დაიწყებოდა და უკრაინიდან გამოასრო. მერე შე რა გიხარია? თუ იცოდა კიდეც, იმიტომ იცოდა, რომ პოლიტიკოსის ალღუ აქვს და გამოასრო.
შენც რომ კონდეს პოლიტიკოსი ზალყო, შენც კაი ხრის გამოსრებული გეკნებოდა 20-ები და მაგრამ ეთყობა არ გაქვს. ხო რა ჩემ ბაღები აქ ალღო. მაგრამ შედეგიც არ გაქვს. მე ორი მაქვს. ამ ხელა საშუალო დონის ფეხბურთელმა მიხეილ ყველაშვილმა, რომელმაც წინა კვირაში პარლამენტში დაგინებით მოგვაწონა თავი, ამ კვირაში თვითკმაყოფილმა განაცხადა, ჩემმა დაგინებამ აღფრთოვანება გამოიწვია ხალხშიო. მთელი ქვეყანა გახარებული მირეკავდაო. აი, ხო ხედავ ძმაო, რასაც კარგს გააკეთებ, ეგრევე გიფასდება. ოღონდ თავში არ აგივარდეს, არ გაგა ზარმაცოს მიღწეულმა. მე ვიცი, რომ მეტი შეგიძლია, ვიდრე ზოგადად დედის გინება. კონკრეტიკა მჭირდება, მეტი კონკრეტიკა საჭირო. საქართველოში კატასტროფულად გაიზარდა საწვავის ფასი, რის გამოც საპროტესტო აქციებიც კი გამართა. პოლიციამ აქციის აქტივისტები ოპერატიულად დააკავა და განყოფილებაში გადაიყვანა ფეხით. აბა ბეზის ვიჩასხავ. თბილისის მერმა კახიკალაძემ დაგვაიმედა, საწვავის გაიაფების ერთადერთი გზა არის ომის დამთავრებაო. რას იზამთ ქართველებო? უნდა მოითმინოთ ბენზინიც, კომუნალურებიც, კრიმინალის, კორუფციაც, ბნელეთის და რუსული ოკუპაციას. აბა ომი გინდათ? აქეთ პრემიერმაც შეგვათამამა 99 ქვეყანა, ვიცი, სადაც ბენზინი ჩვენზე ძვირი ღირსო. მერე რაღა მაგ დაქცეულ ქვეყნებს ედრები. ეგრე მე 194 ქვეყანა, ვიცი, ისეთი, სადაც უკეთეს პრემიერი ყავთ. ბიჭოს ხარიბაშვილი ასევე დაკვირდა, აპრილიდან ვიწყებთ ინტენსიურ მუშაობას და ათასობით სამუშაო ადგილს შევქმნითო. რისი ათასობით სამუშაო ადგილის შევქმნელები ხართ თქვენ? ვინმე დაასაკმოთ კი არა, აგერ უკრაინის ელჩი თუ მუშევარ დატოვეთ. აპრილიდან თქვით ხო, ბატონო ირაკლი? ანუ დღეს ხო 31 მარტია, ესე იგი ხვალიდან უკვე ეკონომიკური აღზევება გველის ხალხო. მაგრამ რადგინა ხო ვიცი, ახლა გაიწელება ეს ღამე 3-4 წელი, შეიძლება 5. თან აპრილიდან რაში გვაწყობს თუ ზმახარ ეს ინტენსიური დასაქმება? მარე ეს აღდგომებიც გადაგვაგორებინე და მაისიდან მივცხოთ. ამ პასკის და კვერცხის ნაჭამზე სამსახური არ გამაგონო თუ ზმახარ. ძიმია მოხარშული კვერცხი, ვერ ინძრევ. რო გინდა? აბა ომი გინდათ პათოსი იქადაგა კიდევ ერთმა სასულიერო პირმა, მეუფე იოანემ რუსეთ-უკრაინის ომი ცოლქრის ჯგუფში ადარა. ანუ მეუფეს ეს ომი ასე წარმოუდგენია: შესასიკვდილე, ეს ბომბები აქ რო არ დამიყარო გასარეცხებში, ვერ ჩაყრი? რო დათვრები და მომითრევ ამ შენ ჩეჩენძმაკაცებს, სადაურიცესია? მეუფემ ასევე განაცხადა, უკრაინისთვის დახმარება ომის წაქეზება და იარაღის მიწოდება ცეცხლზე ნავთის დასხმაა. რა მიკვირს იცი ჩვენს ქვეყანაში, რატომ არო სამღვდელობის ერთი ნახევარი უკრაინას, ანუ ჩაგრულს ემხრობა, მეორე ნახევარი კი პირიქით ჩაგრულს, ანუ რუსეთს. ამათგან რომელი ნახევარი ახლა მართალი და რომელი ნახევარი მტყუნი, მაგას შემიტვინე, რას მიხვდება. მაგრამ ქართული სამღვდელობის ნახევარი რომ უეჭველი მტყუანი გამოდის, მაგდეს კი უხვდები და კაი ავითომ ეს. თან ცოტა უხერხულიც გონია, ვინმე რო გაიგოს ჰეზბოლას ტერორისტები და ქუთათელ-გაენათელი მიტროპოლიტი ერთ პოზიციაზე არიან, ხომ მოგვეჭრა თავი? მოკლედ, თუ დავაკვირდებით რეალურად უკრაინაზე, ცუდ დღეში ვართ. უკრაინელები საკუთარ სამშობლოს და რწმენას იცავენ და ამისთვის ცის დაკეტვას ითხოვენ და ჩვენ პირიქით ცის გახსნას ველოდებით, რომ სიმართლის სხივი ჩამოვიდეს და გონება გაგვინათოს. არჩას ჯერ არაფერი და დაუგარეთ ზმახართ. ჩვენ შოუს კი მუსიკალურად აბორმებს ჯგუფი ფრენსაიდი, დემოკრატიული ჯგუფი ყველა თავთავის ხელმძღვანელობით.